Moklet, Rahan, ჩვენი პარტია გაიყო, ნაცები, ამიტომ ყველაფერი უნდა გავიყო შუაზე. Ესე იქნება სამართლიანი. Კარგი ბატონო, კარგი. Ები რო დარჩებით მარტო, მე ნახავთ რანაირი რთული არის ეს ზოგადად ამ ყველა პარტიის მარტო. Ები დარჩებით ასე. Ხო, ხო, ები დარჩებით, აბა ჩვენ ვიტოვებთ ნაც. Ჩვენ ვიზებით ნაც. Და თქვენ დარჩებათ ები. Всё, არა, არა, არა. Ასე არ გამოვა. Ნაციონალური მოძრაობა ხო ქვია ჩვენ? Ხო. Ხო და ვიქნებით ჩვენ ნაციონალური, თქვენ დარჩებით მოძრაობა. იმოძრავეთ, იფაჩუნეთ, რაც გიდათ ისე. Რა ვიცი? Არა, არა, მომისმინე აგერ. Ჩვენ ვიქნებით ნაციონალური მოძრაობა და თქვენ იქნებით ლაციონალური მოძრაობა. ლაციონალური რატო იქნებით? შეხედე აგერ, ჩვენ ხო ვართ ნიკას ფლანგი. კი. რა ქვია? ნიკა, ასობგერა ნ. ანუ ნაციონალები. თქვენ ვისი ფლანგი ხართ? ლევანის, ანუ ლ. არა, არა. ლაციონალები. კი, მეთქი გეუბნები. ნაცები უნდა დავიტოვოთ ორივე. ეს არის აუცილებელი. Და თუ გინდა ნ წერტილი ნაცები და ლ წერტილი ნაცები იყოს. ასე ამაზე წამოვა. არა. არ გვაწყობს რა, ეხლა რა, მე გეტყვი აგერ რა, ჩვენი ვქნებით ნაცები, თქვენ იქნებით ნაცის ნაცები. ანუ რა რა გამოდიხართ? ნაც ნაცები. აი, ცოტა თავჟეს, იცი? Ну, ну, პორტუგალი. ის წარმოიდგინე ხო? ერთი ნაციონალური მოძრაობა რა ხელა თავის ტკივილი იყო ბიზნესვის და ორი პარტია რო იქნება წარმოიდგინე შენ რა ხელა თავის ტკივილი ისე შეცმართალია ხა წარმოიდგინე ხა ხუთ ნაციონალ თუ გავიყო ჩვენ მერე ნახე შენ თავის ტკივილი რა ხელა თავის ტკივილი იქნება ასეთ არ არის ხუთ ნაციონალ მერე ზალაერთობაში აღარ გამოდის ისეთი კაი აღარ გამოდის ის ზალაერთობა იყო იყოს ხუთ აღარ გამო მართალი ხარ ისე შენ რაღაცებში ეთანხება ის ამ ხუთზე გამახსენდა ისე რა. ეს რა ქვია, ჩვენ საარჩევნო ნომერი ხო გვა კაცო, ჩვენ პარტია ხუთი ხო არ? აბა რა. ეგეც უნდა გავიღოთ კაცო, აბა ეხლა როგორ იქნება და შეხედე, ორ ნახევარი შენ, ორ ნახევარი მე. ეს ყველა ფესტივალი ხო? ორ ნახევარი. ო, საარჩევნო ფიგო, შემოხაზე ორ ნახევარი არ ზერს. არ არის, კაი. კაი. არჩენ არ გაწობს არც. კაი. მაგაზე ამე მოვიფიქროთ მაშინ. ხო ისიც. აგერ ბატონო, თუ გაყოფა არის, გაყოფა იყოს და ის სისხლიანის ხლაწელი. გავიღოთ. გავიღოთ 5 წელი შენ, 4 წელი მე. ოპოპოპოპოპ. რატო ვითომ ახლა 5 ჩვენ ხდება მეტი და რატო? შეხედე, ესეთი უმადური რო ხარ, შეუჯახა შენ და უფიქდი რას ხტავაზო. სამაგეროდ შეუჯახა საკონტროლო პაკეტი გექნება შენ. აბა საკონტროლო პაკეტი. აბა არა, მაინც მეგორი საპარტია იყო 4 ნახევარი 4 ნახევარზე იყოს. არ შეიძლება 4 ნახევარი 4 ნახევარზე იყოს. ა კი. ი შე მაგრე შეიძლება იყოს 4 ნახევარი პირველი 4 ნახევარი წელი ჩვენ იყოს და რუაურიე და თავში რო ცოტა გვიყარა ის 4 ნახევარი თქვენი იყოს აი ხო მაგდათომაზე არ უნდა ეხა ბაზი კაი მაგდათომაზე წავა ლოგო ბიუჯეტი ჩვენი ჩვენ ა მომისმინე აგერ გასო ჩვენი პარტიის ბიუჯეტი რაც არის ამდენ ნახევარ ნახევარი უნდა გავიყოთ რა ბიჭო ისე ნახევარი არის იქ და ის ნახევარი რაღა ნახევარი უნდა გაყოლოს შენ ესე როგიყურებ საერთოდ გაყოფა და ის არგდობებია კაცო და მომისმინდი აგერ თქვენ ამგები და ფნიანად წავიღე მაგთან ხას. წაიღე. კი ბატონო, შეგონე წინამდე გიო, წაიღე. ყობა რა ინგლისურის ფულს ჩამირიცხა ვიცოდე. რისფულს? ინგლისურ. აი, ჩამირიცხა მაგფულს როგორ? იმას ხე რა ქვია, ეს ახალგაზრდული ფთა რო არის, ახალგაზრდული. აი, მიმყავს მე საერთოდ და არ დაგანახებ არავის. რას ნიშნავს არ დაბარახე? მე ჩემი უფლებები მაქვს, კაცო. წაიყვანე, კი ბატონო, მაგრამ შაბათქვირა შეთა დარჩებია. შაბათ, შაბათქვირა მაწყობს ისე. ხო, შაბათქვირა და ხუთი დღე მე სამაგიეროდ ჩემთან იქნებიან. ხო, კარგი არის მაგი და საერთოდ რო იცოდე ეს მიწა და ეს ოფისი ჩემია. ეს კავი და ეს მაგი და ჩემია, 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 ჩემია. ადექი, ადექი. რატო კაცო? ადექი ეცუ წამოიწია. ხო, აი ეს სამართალ ჩემია მაგალითად. იმა, კი, კი, ჩემია. შენ წაიღე ჭაღი. რა წავიღო? ჭაღი. უფ, ახალი ამბავე ჭაღი ესე და ჩემია, კაცო. შენი რატო? ამას ეს დაკიდა ნიკა მელიამ და მარტო იცნება რომ იცოდე ამ ჭაღს და ეხა მიდი და სტუმარი ხარ ჩამოხსენი შენ. იყოს ჭაღი იყოს კი ბატონო. ო არ მაქვს პრობლემა. ეგ ჭაღის თქვენი იყოს და რომან გოცირძეც თქვენი. მე არანაირი წინამდი ვინ იყოს რა მითხარი? რომანი. ნი რომანი ეს გოცირი. რომან გოცირძე მიდა კიდე ხა თუ ჩემის მაგარ არ მიდა ჩეკვაზე. ბიჭო მასე არც მე არ მიდა და ვერ გავიდა რაღაცა რაღაცა ხოლმე მოვიფიქროთ ახლა რაღაცაზე უნდა შევდახვდეთ ვერ გავიდა. რომანი, ماشي რასე გავაკეთოთ?
Dizișen romanida, mers, au ieșit, tostez da utos. Da, s-a ieșit, tostez da utos. Abara, vara, vara, vara. Utos da tostez, mers, au ieșit. Da, că e roman, când se dizișe, ca de scas, mama ne metal. Mergem cu tine, nu-ți mai știi. Didi, am ieșit, am ieșit, am ieșit. Romanida tostez, ișen, utome. O, ise, e, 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 Am cuvânt, cuvânt al găurilor. Da, gîndă, deci dale, bine, am cuvânt aski de gă, opa, unde are ramga gâmța. Șenț martani, mina, sera. Domis mina, șenț, mina, gâmța. Ei, ho, răgătă tu greșim da. Ei, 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 magazie care am cuvânt. Misruari, iertian, misi, iertian obis, șase ani ține bălia bebiruari. Iis, mimac me, teli, iis, cuți me unet zaviu. Iis, ori alu, amită așa iis. Nela, nela, nela. Da, picior asta, bobșe, bărgaușpi, magiști, magaș, vada, casu. Bara, saier, tot reagi de bara, cara prese. Când am cuare gat, somuaș, ori reagi. Mașii, scame, mimac me. Nagas, cuună da, bătăm. Ramiga, scame. Ce da, Kenici? Iis, ce ram, mimac să cuie, oțne bas. Iis, scame, biga, moțar, zartu, rabinai, da, zada. Mere, ha, ce el, magaz, așa, tot trebuie să mai zi, am denit zelia, mă udiva, nasnul, mă mai zi, hoi zi, am cuie, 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 Obașii zeci de ani, dar nu le bicați, nu le bicați. Cu daunt câte ceva. Liti daunt câte ceva. Pe ce sânt câte nu le roi, îi copie. Ne, bate bate că se dau diod. Maștă, bagari mogi picre bia că să. Ce, ce crede mami spune că îi deverti bia. Camisc ta tau iam deni picre camisc ta. Ce crede că amati lansul tau robis lansul zdre bia Băsculele. Băi, ho, da să lătii. Da, va lătii, mai ușor, ho, mai, cu cola fezi mai bine. Vitcai, ce vede? Ai, orșabat, vătșabat, da paras că ești lanțgrau, me. Ce? Ho, tânăr ce ni trebuie, lanțgrau, am Denis Ginda, ogon. Cu iras mișcăne te chiar, cu iras. Ai sotul chiar da, vezi? Cu iras bagaze. Iți trebuie un cadam mișcăne, o da variație. Nu mă întrebe. Ii, orșabat, orșabat, mă minta. Îmi trebuie englezul să dau de urmă. Ce rai, bă, ce ugea ca și nebun, rai. E pe englezul îi s-au la raga, ca meti, era pe el, eu le-am dat, dar rai, că mi-a Ce, nu, mi-s... Ijac, eu, ghideu, s-ma de eschere, o popart cu ne, pam, helepst, tu ești exertul, la pijac, iar. La pijac, iar, ce mi-i crema, la bisicte. E, sari, pirmelin, național, vițico, imisi sari, pijac, iar. Da, s-o, helepst, iar, iar, pijac. Mala. Cana, Nu e ca mai ce acasă, e ceva, mi-e mergem. Schengen, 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 Ise cobașii tot îi zăcte, că națiunile dau vasurile pe magram. Vreți să dăpire băși, așa spună, dăpire kit. E clar, cos ori națiunile drăguba. Oți moșa martelii, da sancții rășișu, magram s-a interesat tot un moșa martelii răspic robe n-am ambauzit, n-a fost. Sancțiile da guițese, Americii da, xara gaus vergaște bitami eridan. Sasua ucro guana ulebda da guardar debda America democratia scada debda Cagui cuivda rom gaui get cenze sancția Camot garoba iden isturme nația Raukna ahla cueni viza tu gada hia Cers hua ganga guinda honi ar guina hia Dar guinda ajishu cuen vipren somhares Ezu pro Chuen marchen azga ahareps Sazuar gare tarni shuebren Soc hali tavit Atske mit arcuit pinavit Da agarc navit Akhla izra davchenia Asengonia Auprinde da gada Auprinde rogor stolia Sazua suar damchirdeva Amerikashi Akats kargat davisuene Bati vesakshi Puli minda indenira Tsarvis konia Ikneb kharze damas klintor che moltoria Samartals arastros apemol chilebi Davidzini am taurobis trojinebi
კიდე კარგი მოასარიხ დამისაღება თაზე ზღვაზე კურორტებზე სახლის აგება ამ ქვეყანას თუ მოვართვი ცოტა გონია ამერიკას კორუფცია რატო გონია უფულო ცხოვრება თუ გვიცემს უმადო მანდია რა შეგჭირდება უმადო ძალიან კარგი თუ ვერ წავალ არმინანია არც ბაბუა ჩემს უნახავს პენსილვანია გაუპირდათ კანონები თავს რომ მოვარგე არა ბიჭო სამართლისთვის ვარ მოსამართლე სი ამოსამართლება თუ მოინდომენ საქართველოს ამერიკას დაარქმევენ და მერე იტყვიან აგერ თუ ვერ ჩავედით ამერიკაში. საქართველოში ტემპერატურის მატებასთან ერთად რუსმა ტურისტებმა და ფასებმა ისე მოიმატა რომ დასასვენებლად წასვლას ვეღარ ვახერხებ. გახვედი ნავში და შემოსულ წყალში მომავლის იმედით ვაგრძელებ გზას და სადაც უნდა ვხედავდე ზღვას იქ ოკუპანტი იშენებს სახს დასვენება კი მინდა ფასები გამიკვირდა სასტუმრო იცით რა ღირდა პირკმელზე მეტად გაძვირდა რუჯის გარეშე ცხოვრება ძნელია თეთრი ღაწვების მრცხვენია რომ აღარ მაქვს ფულია სახში ვარ დამალულია მე დასვენება მინდა 32 წლიდან ხომ შეიძლება ერთხელ მე წამოვიდე ზღვიდან დასვენება მინდა მე მაგრად გადავიღალე სიზმარია ამიხტეს აკას რუსია ჩამიხტეს მე სახში აღარ მინდა მზეც კი დამცინის ციდან თავი დავიმშვიდო მინდა რომ ბათუმში ცხოველ დღე წინდა ჩემ ფიქრებში ვარ გართული სახში მოვიწვე ბათუმი და დაბარი მავს გარაში მდინარე აბაზანაში ერთოთ და ჩვენ შოუში ლადო კუჭუხიძის კლიპის პრემიერა ახალი პერსონაჟით მისტერ აზნაური ვიხილოთ. როცა დაგინახე თვალები გამინაბე ალბათ გესმის ჩემი გულის ხმა სადაც ჩაიარე სადაც ჩამოიარე ყველგანია და ვარდია მოვიდა ვინ შემოხედარ გაგაგარე ხოლოდ მე გამახარე დავდივარ შენით მის ჭრილს დავყვები გოგოს სხვას ნუ გაყვები ჩუკლი პატარა გოგო მოდი ჩემთან გენაცვალე ჩუკლი ჩუკლი პატარა გოგო მოდი ჩემთან გენაცვალე ჩუკლი ჩუკლი პატარა გოგო მოდი ჩემთან გენაცვალე ჩუკლი ჩუკლი პატარა გოგო შენი მოფერება და ყელის მოღერება მაგიჟებს და მაკარგვინებს თავს შენი ქუჩებია მე რომ მეუჩებიან გაზაფხულის ატმის კვირტებს გას ვინ შემოხედარ გაგაგარე ხოლოდ მე გამახარე დავდივარ შენით მის ჭრილს დავყვები გოგოს სხვას ნუ გაყვები ჩუკლი პატარა გოგო მოდი ჩემთან გენაცვალე ჩუკლი ჩუკლი პატარა გოგო მოდი ჩემთან გენაცვალე ჩუკლი ჩუკლი პატარა გოგო მოდი ჩემთან გენაცვალე ჩუკლი
ra go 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 go. Chukli chukli patara gogo modi chentange natsvale chukli chukli patara gogo modi chentange natsvale chukli chukli patara gogo modi chentange natsvale chukli chukli patara gogo Партнёрია საქართველოს უნივერსიტეტის ბიზნესის და ადმინისტრაციულ მეცნიერებათა სკოლა, გთავაზობთ ბიზნეს ანალიტიკის საბაკალავრო პროგრამას. Და მეგობრებო, ჩვენი სტუმრები არიან თაკო აბაშიძე, ქეთი ხუციშვილი, მიშა ანდღულაძე და ლადო ხუჭუხიძე. მოგესალმებით. ეს როგორც ჩანს, დროში მოგზაურობა გვა ფაქტია, იმიტომ რომ ცოტა არ იყოს და აი ნაცისტები რო იყვნენ, იმათ ცოლებს გავხართ. სხვათა შორის ძალიან ლამაზი ცოლები ყავდათ, იმდენი. შეგიძლიათ კომპლიმენტაც მიიღოთ? ა? ბურჟუა გერმანელი. ან ბურჟუა ნუსლეხტია, თან ლადო დღეს ისეთი. არ დავკორწინებულოთ, არ იფიქროთ. არაფერი პირადული. არა, ცოტა ჯგუფი აბასავით კი გამოიყურებით ახლა სადღაც. ძალიან სასიამოვნო, ბურჟუა. ბურჟუაბა. რეტროაბა. ლადო მაგალითად აგე ახალ საფრანგეთში ახსენე სომელიეს გავს. დღეს დახვეწილი ბუკეტებით ხო. ისე სხვადასხვა აი ყოველას მინდა რომ პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა გითხრათ მომზადებისთვის. შეგიძლიათ თავის პლატი გზნოთ თავი. თავი იგზენით თითქოს აი C-corporation-ის გადაცემაში ხართ. ანუ შევეცდები რომ დავიჯერო. აქვე ხართ, აქვე ხართ ხო და ასე რომ არ მოგერიდოთ მოკლედ რა და. ლადოს რაც შეეხება მინდა ვთქვა რომ ესე იგი აღფთოვანებული ვარ ლადო შენით. იმიტომ რომ ფაქტიურად სიმღერებს თვითონ წერ, მუსიკას თვითონ წერ, ტექსტებს თვითონ წერ. ერთი რავი 4-5 კაცის საქმეს კი აკეთებ რა და რანაირად ახერხებ ამას ერთი გამაგებინა. უპასუხო. დავჯდების მაგიდასთან. ანუ 4-5 კაცის ფასი გაქვს თუ ერთი კაცი აკეთებ 4-5 კაცის საქმეს. ისეთ კითხვასაო გეგონება შენ C-corporation-ში იყო. 5 კაცის ხელფასი მაქვს, მოდი ასე. ხო, ხო. ეს იყო მდიდარი. დანარჩენები პირადში. ხო, დანარჩენები პირადში. დანარჩენი უკვე. ლადო, ჩვენ ნახეთ უკვე კლიპი, რომელიც ძალიან მაგარი იყო, შესაძლოა ძალიან кай ხარისხით არის გადაღებული და ხალხიც მაგრა ერთობა და შენ თვითონ თუ გაერთებ უშუალოდ კლიპის გადაღებას. ვეჰაისები, ხო? შენ თუ გაერთე, კლიპში ისე ჩანდა რომ შენ თვითონაც ძალიან გავერთე რა. როგორ მოხდა ეს, იცი? სულ რაღაც 2 საათში გადავიღეთ ეგ კლიპი. რესტორანში მივედით, ჩვენ ახლობელ მაგვითხრა, მობძანდით ჩვენთანო, მივედით. აქვე მისტერ აზნაური. მისტერ აზნაური ქვია ჩემ პერსონაჟს. ხო. უბაშები. სიმღერას ქვია ჭუკლი-ჭუკლი. ჭუკლი-ჭუკლი პატარა გოგო, ხო. ეს ჩვენმა მეგობარმა არანჟირება ჩვენ ფონოგრამებს ვინც უკეთებს მალხაზ რეხიაშვილი ძალიან ძირი ადამიანი სტუდიოს საუნდმენი კი ხო ნუ მულტფილმიდან აღებული ეს მისამღერი რაც არის მაგრამ შემდეგ შეფუთა მაგონდა არ ემიქსასავით კი გენაცვალე ხო და შემდეგ რესტორანში წავედი გადავიღეთ 2 საათში წამყვანი გამოვიდა მოქეიფე ხალხს უთხრა რომ ეხლა ვაპირებთ კლიპის გადაღებას. ვისაც გაქვთ სურვილი, მოგზანდით სცენასთან და არადგა ყველა. 5-6 ჭიქარო აქვს დალეული აი ამ დროს. ანუ რეალურად დროს არის შესულები რესტორანში. ხო, არა, გავთვალეთ ეგ ზუსტად ის დრო გავთვალეთ და შევედით ორჯერ ვიმღერე. ეს იმღერა გადაიღო ორმა კამერამ და ეგ იყო რა გამოვიდა ესეთი კლიპი. ხოდა რომ დავამთავრე, სიმღერა უმესი მადლობა გადაუხადე ყველას, თქვენ შემოგვიგულეთ, ჯიგრები ხართ და ერთი ქალბატონი მოვიდა იმასთან რა, სცენასთან. ამ მომიწია ხელი ეს. მაგოც ხო და ჯერ მე ხელი ჩამოვარტვია ახლა მაგრამ მაგოც ეונה მე უბაშები ხომ ეგეთი აზნაური ხო რა
Ეს მუსიკალური პროექტი მაშინ ფორმატში ვერ ჩაჯდებოდა, ამიტომ დიდი ამბავია. სიახლეა დიდი ამბავი გვაქვს და ამიტომ ვერ ჩავედიე. მე ვიტყოდი ვერ ჩაჯდე, მაგრამ რაღაც დიეტების შემდეგ შეიძლება ჩავედიო და შენ შეგიძლია დამიბრუნო რამე ხურდა. კარგით. შენ ხო რას ამობ, სულ ოფოფებს ყრი სარკეში რაღაცეები. კი. კი. და გაგვინდა ეს. ოფოფებს ყრი სარკეში არის ძალიან. უცებ მოიფიქრა. კი. ხო არა, გოგონები პირველად არიან, მაგრამ აი. არა, მე მეორე. შენ მეორე. შენი სიკვდილი. А როგორც პერსონაჟები პირველად ხართ, მოდი ესე ვთქვა. ხა. Ну, პერსონაჟებზე აუცილებლად ვისაუბრებთ, მაგრამ აი ლადოზე მინდა კიდე ერთი რამე თქვა რომ. ესე იგი. დედა ლადო, ჩატყობი. არა, ლადოა, არა, ლადოა, თუ უბრალოდ ლადოს პაროდია ესე მე ხორდა დამჯარი ყავიკა. ა? არა, მაგრამ ეგეც იდეა ასე ფიქრობ და ამაზეც მინდა ერთი ორი სიტყვა გითხრა, მაგრამ პირველ რიგში ნამდვილად გოგონა თქვენ გითხავთ, ეხა იმის გამო ვერ გაი. ხო ნახდათ ლადოა. ლადოა, ლადოა. თუ ლადოს პაროდიასაც ისე გადავხატე. იცი, ჩვენ როგორც ვისით ლადოა და შეიძლება პაროდიაც იყოს. არ გამორიცხო ცხოთაშორის ამ კაცს კარგი შეიძლება. ცხოთაშორის მერფად იქნას გაცოცხლოთ და მოვა დრო და წლების შემდეგ შეიძლება ლადოს პაროდიისტი გეჭდეს. როგორც ლადო. მაგეთი არის ის ყველა. და ბიუს და უდგა ბიუსტი გინდა თუ თლიანი. თლიანი, თლიანი ძელი როცა დაიგმევა ლადოსი, აი რაღაც წლების მერე შეიძლება იყოს ლადოს პაროდიისტი. მე გავაკეთე. როგორც ლადო გავაკეთე. შენ იცხოვრო დღეიდან მაგისთვის, რომ მე დადგა ბიუსტი ლადოს. ბიუსტი გავაკეთე. მე თქვენი ძდებით იქ და დავიწყებთ. ცხვირი გავს, გავს, თვალი გავს, გავს. კი ბატონო. ნუ ხან პაროდიებს ხო ვაკეთებ რა, როგორც გამომდის და ქუთაისში ჩავედი ამას წინ. ერთ უბანში შევედი და გამაჩერეს ბიჭემა. ბიჭო, რა მაგრად აკეთებ ყველა პერსონაჟი ერთ-ერთში აკეთებ რა, საღოლძმო, მაგარი ხარ. ბიჭო, ისე რომელიმე ბანკის ხემსვანელის გრიმი რო გაიკეთო. რაფუს გამოიკას ბიჭო. აბა აბა შემა. პროექტი ჩაფუს. აი მეკვირე მოარგო რა თავის ამბავს. ან შეგიძლია რომ შევარდე ბანკში თუ გამოგივა. ხო ხედავ აგერ ესე ბუა როგორ წავიდა, ვერ შეამჩნიეს. ეხა ბოლოში დაიჭირეს, ისიც უბრალოდ მოწინდა კაც ხო ხდები ან გახარჯა ფული და დაიჭირეს, მაგრამ შენ შემთხვევაში შეგიძლია შევარდე თუ წარმატებები დასრულდება სპეცოპერაცია. ну хошек чапули да ту ара да итквиро убрауд халхо ракчирт вер гавете пародиас вакетები ки агет карабиджис туса წამოიღებ იმ ფულს ჩემი აზრით ბანკის გატანის გეგმაზე კიდევ ერთი სტუმრობა უნდა გავაკეთოს აუცილებლად და გავიარეთ ლადო ეგეც პირაჩი ეგეც პირაჩი საინტერესო იდეათ მიიჩნიეს და კი ისე ხო აი პაროდიებს ზე რახან საუბრობთ ეხა თვითონ როგორც გამომდისო იძახის მარა ნიკა არაბიძის შოუში ძალიან ბევრი პაროდიას აკეთებ და ძალიან კარგად მაგრამ რატო გადაიკიდე ამ გარდასვლილებს ერთი ამიხსენი ყოველ კვირას რომ აცოცხლებ თვითონ რატო ვიცი რომ არ გამლანძღავენ და მაგის ურისკო პროექტია. დიდი ხნის წინ გარდაცვლილებზეა. ხო, მესმის ლაგის ფესტივალზე. იმიტომ რომ ახალი გარდაცვლილები შეიძლება. უეჭველი რომ ვიცი რომ არ დაგუნდება რა, ისე ვაკეთებ. არა, რატო იცი რომ კარგიც არის მე თვითონ გითხავ რა და პრაქტიკულიც. მე არ ვიცი მაგაზე იგი ფიქრია თუ არა შენ, მაგრამ აი წარმოიდგინე ხე შენ რომ წაგართვან მართვის მოწმობა. დაჭდები აკაკი წელეთლის მართვის მოწმობა. იული როგორც აკაკი წელეთელი და ხა რომელი პატრული დაუშვებს? რომელი პატრული? რომელი პატრული დაუშვებს, რომ შენ აკაკის არ ექნება მართვის მოწმობა. წელეთლის დეკატეკო. ისე გამოგდგომია ცხოვრება, შენ მართლა თუ გიფიქრია მაგაზე, რომ გარდა ქუთაისის ისტორიისა, ცხოვრებაში თუ გქონია ეგეთი შემთხვევა, რომ აი
ან მოსულან და უთქვათ რომ აუ ძმურად გააკეთებინ მის პაროდია, ან თუ გამოგდგომია რაღაც პრაქტიკულად საქმეში რა, რამე ისეთი თუ გაიკეთებია რომ აი გამომაძგაო ვიფიქრია. არაფერ, ძალიან პატიოსანი კაცი ვარ. ჩეულებრივ ლადო ვარ და ეს სცენაზე ვარ მგელი. კარგი, მე როგორც ვიცი, თუ არ ვწდები მაისიდან თქვენ გაქვთ იტალიაში ივენთები. ანუ რაღაც ეს ტურივით არის. Da, mă corebos utrat, e haucilobat, rosi corporation, e șemat gelin nacilia, si venti, romlic, ase tu, oni zibe, sus rumopos, hoesia, magram. Mecar, uite, schvata șori, zragace, e bih, ragace, zakimove, dir, tchalda, ce un fotosesie, gau, iar, magram, mă corebos ru auxna, tu prodați rulevit, raiguli smeba, rogora pidep, sa suas, vin mi dihart, am de nihnit, da, rase lotus, e khal. Moglet, strapa da, u se psare, glonu sahi, ce vizi, e khatrom. Si corporații, RTRT, Mimertule Varis, event companie, si eventi, ac, uagate, tu e la pers, rasat, gartoba și, zarmovit, vet, moglet, gartobi, nu bismir. Mimertule Varis, heba, natlo vidan, corțelidan, cec vidan, ერთი პერსონაჟიდან მეორე პერსონაჟამ მოკლედ ნებისმიერი რაღაც რაც შეიძლება წარმოგიდგინოს ადამიანის გონებამ ყველაფერს ვაკეთებთ. რას ლაპარაკობ? აბსოლუტურად. არა, არა, მაიცა, კაცო, აბსოლუტურად. მოკლედ ორგანიზების ანუ რაღაცა ზღვარი არსებობს. არა, ყველაფერს ვაკეთებთ. არც მიკადრებია, როგორ გეკას ზღვარი. მე რაზე იძახი? მე ვიგულისხმე სალტოები, ცეკვის დრო. არა, ისე რა, ხა საქართველოსში ხوار მოგიწევთ მაგის კეთება და აქ ხო იცით როგორ არის? აქ ხა რაღაცები არ მოსულა, აი იქ რო წახვალ. ცალკე პაკეტი გააკეთეთ მაგის. არის, იქნება მოგოლში. მოგოლში საბოლოჯამში ამ ჩვენ ივენთ კომპანიის C ივენთის ერთ-ერთი პაკეტი თუ პროექტი, ახალი მუსიკალური პროექტი არის. Debit ihmele, vedeți, trebuie să ne amodgenim de bar. Ara, logicul e tare, si ce rate, ha, logul e bun, mișe, da, la to. Anu, Vințuna movides filarmonici, voilà, ce-au uitat pe ei, nu e mai ceva de tot. Deci, pe ei, mi-i divar, da, ai loc. Italii sunt urit cesari, se se ghib, bote și gudele, cu patrom, ahedan, am un sloile bistuiz, da, ic, copie bistuiz, mă gled, da, hudidat, am un crevit, ce gudele, se ghib, rodi sau gog, Milan, igual, oci mai si, da, o zai ci gog, scalac, barși, cartuile emigrante bistuiz, mă gled, gelo de bit, zale, am avea concerti, gwekneba, țin asta pe ei და ერთ-ერთი სამწუხარო ამბავი საერთოდ რომ დები დიღმელები ვერ გყავს ამ კონცერტზე, იმიტომ რომ ერთ-ერთი კონცერტი დაიგეგმა პანდემიამდე ჯერ კიდევ. Ara se pune de vină. Ce n-ar gheguna, tu pandemia se sine gada urce pot, ne da? Gelo debat kide beuri khalaqi da sakhi. Mem jerat kven. Raham gadarchit. Tavaria rame ar daiqos akhali akhla imas ar shevetsirot bari da. Ise mzat khalis a Misha Italishis sasasvela? Anu Elisodrans gulis. Me qovitis mzat viqavi qov shetkhoeshi me tavat italieli var nakhevrat chemi khalbatoni. Kho martla shemidze vtkva ro am etapze viknebit esegi Italiashi Lado Baton Lado, Nic Arabize, Temo Nicabaze, Glașa Gabunia, da, me, ce mi calbatonit, calbatonit, tvari să fii. Me, oris și calib ce de va. Me, oris ce sunt mi divar. Ironul lui Gaurebit. Ironul lui Gaurebit mi divar, da. Și să bani să calbatonit, tvari să ai cu un citrom. Italia și gamo bznedili gamo bznedili calbatonie romelmat sai u shekna tavisi chemishara italia chveni anu shen midihar barshi pirlo she titon pirlat moxtebi barshi barshi oris kesit ki aha magra sheni personazhi albat me ase da kho sva gza ar ari imtoro am etapze didi chemodani mi gvaqs da ak uke vetevit me shentkhovebi mkhonia chota utsnaore ai khla akha tsves America și romii de odi, poletet, el balgi dau, gargi de mismere, și și mi-au spus că ideea dau, gargi da, agardamax, ce s-a bare pe balgi da, patara, el balgi dau, ti verda, nu, gama uide, este rom, pe evri ragața momiția, da, gaitena, este gama snevines. Gama uide, el balgi și am conda macratel, da, ragața bispo, da, gama snevines, da, am o vire, ti costumi, controlul ima 0,5 puncta. Rod Kalis. Are, gerca cați, da, tu mere, ti ca ba, meure ca ba, mesame ca ba, magle bi, torme centimetri, e zvuale bi, tauzele, asta e controlul ima, e sușeni, eu, mesc, chi, da, ra, iud. Ara permit că este prostituția scoreței. Ara face un concert imaginativ. Dar mereu când va la ghid, dar nu cum pune. Da, este să-i tăi
რას მაწმალეთ? ხო, ასე რომ ეხლა გადარჩებით, ნუ და ჩავდეთ. ენა შენ თუ იცი ან შენმა პერსონაჟმა, იმიტომ რომ იტალიური იცის, თვარისამ იცის იტალიური. ანუ პარლარე იტალიანო. ოღონდ იცის ქართველებისთვის, მოკლედ ისე საუბრობს, რომ ქართველი მე მიხვდება, რომ იტალიურად არ საუბრობ. არა, იმიტომ რომ მე მგონია რომ თაყვანისმლები შეიძლება თვითონ იტალიაში წავს, თვითონ იტალიელები, ასე რომ ვინმე თუ მოვიდა და გითხრა ინკრედიბილე პერსონაჟე, რა მთვარისა, ке коза, მიშან ტულაზე, ლა გრანდისიმო. თუ ეკვარა, გეთქვია, მზად უნდა იყო. რას ეძახი შენი პერსონაჟი, რას ეძახი იმას? არატულოები კი რას? თვარისა ოდილაურს აქვს თავისი ბრენდი. ხო, და რა ბრენდი რომ ეს თვითონ გახსნა, ეს არის ტინო ტანატონი. მისი ბრენდია. აუ, არ გიფიქრია რომ გამოუშვა ეგ ბრენდი? სერიოზულად რომ გამოუშვა? არის ჩაშვებული. ბელუსკონისგან ელოდებოდა რაღაცას ფერ და მე კორუფციაში ეს ბელუსკონი რომ გაერია დაანება თავი მოეჩვა და აქედან რომ მონახო გზები აი ჩერეს კალაძე რომ რაღაცა იდეაში არის ტინო ტარატულოები ძალიან მაგარი. წარმოიდგინე ხარ ამაგ ნაღდი ტინო ტარატულოები რო იქნება და რაღაცა ნაღდი ტინო ტარატულო რო გაცვია, ვიდრე რაღაცა ნაგავი ისა ვერ შეჭრა. აბა, ბალენსიაგა და რაღაცეები ტინო ტარატულოები რა. გოგონებზე ვისაუბროთ, ანუ თქვენი პერსონაჟები დები დიღმელები. ისე შეფათაშორის რატო დები დიღმელები და მაგალითად არა დები ვერელები? დიღმელი გოგო. თუ ვერელებს უფრო ეს საძმო უხდება და აი ვერელები. არა და ვერელი ვარ მე. ვერელი ხარ? ხო, იმიტომ რომ აი ვერაში უფრო ვერელები საძმო ხარ. ვერელები სადო ხო არ იქნება? არა, მე უბრალოდ პერსონაჟული ფესვები ჩამეზარდა დიღომში. და რატო აი დები ვერელები ჯერ ერთი დავადგინოთ, მოდი რა მაყურებლებისთვის დავაკონკრეტოთ. ანუ დები ვერელები, დიღმის მასივის ვერელები თუ დიდი დიღმის დები ვერელები, ანუ ეგეც თქვათ. აი, იცი რა, სადაც უფრო მეტნი არიან ისინი. ეგრე გვაწყობს რა. დები დიღმელები არიან ისეთი მხიარული, კარგი ხასიათის გალები, რომლებიც კარგ ხასიათზე და კარგ განწყობაზე აყენებენ გარშემო ყველას, სადაც მიდიან თავის სიმღერით. და ნუ ისეთი გალები არიან რა, ფხიზელი თვალით რო არ უნდა უყურო. მეცა ერთი წამით კარგი. თან უნდა დააყოლო რამე ისეთი გალები არიან, რომ შე რო უყურებ, თან რაღაცას უნდა სვამდე. აა, ანუ ფხიზელი არ უნდა. არა, იმიტომ რომ ურთულესი ჟარია, კი გეთახვები და თან იცი რა, მიყავხა რაკამდე ამ სიმღერებს. აუცილებლად მოგინდება დალევა. აჰა. რა დავარქვით ამ ჟანს? სალაღობო პოპი. სალაღობო პოპი. სალაღობო პოპი. კი, ეს მიშას დარქმეული. ახალი ჟანრი. კი, სალაღობო პოპი. სალაღობო პოპი. აა, საყოველთაო პოპი. ჩქარები, ნელები, სალაღობოები. კი, ბატონო. ანუ შეგვიძლია რესტორანში. კი, ახალი მიმდინარეობა, სალაღობო. ხო, იცი რა, იმიტომ რომ თქვენი პერსონაჟები ხა როგორი ქალები არის, როგორც შენ თქვი, ლაღები, უყვართ кейფი, შეხოთაშორის ბევრი ხმარი ყავდა და რამდენი ზუსტად რომ გითხრათ. დახსოვთ თუ არა, იმიტომ რომ ხა შირაც სვავთ და გოგონები შეიძლება. მე ისეთი პერსონაჟი მყავს, ამბანის ყველა ასოზე ყავდა ხმარი. დასლაპარაკ. ადან დაწყებული, ბოლოს. კი. ჰაი, ესე მაინტერესებს, ვინ იქნებოდა. ჰამლეტი. ჰამლეტი, კაცო, ჰამლეტი. ჰამლეტის კარიერა. ანდროდან იწყება. ანდრო და ჰამლეტი. ხო, რატო იცი, იმიტომ რომ აი მაგალითად ადამიანებს აქვს ეს თვისება, რა, არ ვიცი, არამარტო საქართველოსში, სხვადასხვა ქვეყანაში, მაგრამ ჩვენთან კიდე სხვანაირია და ანომალიური ეგ სიტუაცია, როცა აი თქვენ ახლა ეგეთი ცხოვრების წესით რო ცხოვრობენ თქვენი პერსონაჟები და კალე კაცები ყავდათ, кейფი უყართ, ხო არ ყოფილა რომ აი რეალურ ცხოვრებაში ვინმე მოსულიყო და ეთქვას რომ აი რა არის ეს რა ქალობა? არა, რა არის ეს რა ქალობა? არა, მაგრამ კომპლიმენტები. არა, მაგრამ აი მაგალითად აი როგორი სიტუაციები მქონია, იცი? აი მირაკავს ტელეფონზე მაგალითად ადამიანი, რომელსაც არ ვიცნობ და გავარჯევა თაკოძე, შენ გენაცვალე, შენ ჭირმი, ძალიან სასიამოვნოა, გისმენთ. რამი და გთხოვო, დაბადების დღე მაქვს. ვცხოვრობ სადღაც, ნუ აი არ დავასახელებ ხა რეგიონს, რომ ნუ ეს ყველა რეგიონიდან აქვს დაახლოებით იგივე ტექსტით და დარეკილი, მაგრამ ერთ-ერთმა კალმა და ამერიკა მაგალითად მითხრა რომ მაქო დაბადების დღე და აუღონთ, მხოლოდ მე კი არ მეუბნება რომ წავიდე. ყველათ ანუ და წავიყვანო მთელი ბიჭები და ესენი და აუღონდი ნიკა არ დაგჩეს არაბიძე, ესე არ დაგჩეს. ანუ მე მოვდივარ, მე უთხარი ქალბატონ, კი კი, იმიტომ რომ ეს არისო მაღალთიან რეგიონში მე სახლი მაქო, იქო საუკუნე არავინ არ ყოფილა, ერთი კვირით ადრე მე ჩავალო, იქ იმდენი რამეა მომხდარი, ერთი სამი ტრუპი ყავს იმ სახლსო, ეს და მითხრა. სამი ტრუპი. მე პატიჟება იქ დაბადების დღე და მე ვთხარი, იქნებ ჯერ აურა გააწმენდინო ქალბატონ და მე აი ჩაკრების დაალაგების შემდგომ აუცილებლად გეწევით, ნიკაც არ დამრჩება. გამოვაყოლე. ეცნაო შეკვეთები გვაქვს. აი მე ამას წინათ მქონდა უცებ მივაბა, აი ეს C event-ი რო დარეკლამა და Facebook-ზე რო, ხო იცი, ამოიყარა. რეკავს ერთ-ერთი ნაცნობი იყო თან. მიშა გამომარჯოს გაკოვარ ეს აკულიშვილი პიროპითად. რომელი რომ აი გასოს ეს უბრალოდ ბავშვი, აა როგორ როგორ. მიშა,
ესეთი ამბავი ეს ივენთი რა რაღაცას რა ასაკი. რა ვიცი უხსნი რომ ყველაფერი ჩვენ ვაორგანიზებთ გართობას ყველანაირად, მოკლედ ყველა მიმართულებით, ნუ ვაკეთებთ წვეულებებს, აღამოებს რაღაცა. ძალიან ეხლა ვიცი რა მინდა, ჩემი ბავშვის ესა რა ქვია, ახლობლის ბავშვიც გიჟდება შენზე რა. დედას გაფიცებ, ეხლა იქ არ გააკეთო ეგე, მაგრამ აი რომ მონათლო ბავშვი, აი რამე უნდა გადაიხადოს მე მაგას. ვაიმე. ეგ მე არა მამაოსთან უფრო მე ვაკეთებ. რეალურად უნდა ნათლია ვერ ყოფილიყავი. ეგეთ შეკვეთებიც არის. ხო, ისე შეგიკვეთავს ვიღაცა ნათლია. ეგეთი შემთხვევა ქონია თქვენს, რომ ვინმე ესე თქვა, რომ ვიცი რა, აი მოდი ბავშვი მომინათლეან. როგორ არა, რამდენი უცნობი ადამიანი ყოფილა, რომ ვისაც უთქვავს, რომ აი ბავშვი მინდა რომ მოგანათლინო თქვენ. იმიტომ რომ გიждდები თქვენ კარ განწყობაზე მაყენებს და თქვენ ჩვენ უნდა დავნათესავდეთ. ოღონდ ერთ სახლივი გადაწყვეტილებაა დანათესავებასთან დაკავშირებით, ანუ თვითონ გადაწყვეტა რა უნდა დანათესავდეს და აი უნდათ ხოლმე რა ესე. მოკლედ შეგვიძლია გამოსვლოთ დანათესავება. მიშა იცი არ შედის ჩვენს პაკეტებში და არის უკვე. ხო და ხო არ შევიყ, არა ხო არ შევიყვან. ხო არ გამოდის იცი რა უცნაურია. ჯერ ვერ მოვიფიქრე გამართლება. მე ვიფიქრებ მაგას. კაი შემოიფიქრე და ისე თქვენ პერსონაჟებთან აი რა შეგვიძლია თქვა რა არის ისეთი რაც ემთხვევა რეალურ ცხოვრებაში ხასიათი თქვა კარგი ხასიათი ჩემთან ემთხვევა ნამდვილად ჩემთან ჩემთანაც ანუ ორივესთან ემთხვევა ქეთი ჩემთან არის სმაგი ყვართ ისე იცი რა კარგ გარემოში კი გარგარემოში კი მშვენიერი არის ქეთი შენ იყავ იქ მე არ მახსოვს ჩვენ ქონა ეგეთი შემთხვევა შეცოდეს პერსონაჟებს იყავი ხო იქ ერთმა ადამიანმა რომ გითხრა რომ ესე იგი ერთ ადამიანს უნდა თქვენთან შეხვედრაო დაგპატიჟა რესტორანში რომ მოკლედო ერთი ადამიანია ვისაც უნდა თქვენთან შეხვედრაო და მოკლედ ისე აგვიხსენა რომ რაღაცა ეგეგონებოდა რომ გრაფი მონტეკრისტოა ქართველი რომელიც თავი დროზე წავიდა საფრანგეთში უზარმაზარი ფული აქვს ხო იცი ცოტა ინკოგნიტოთ რო არიან ხოლმე თვალებს რო აგიხვევენ და სადღაც პარიზის გარეუბანში რო წაგიყვანენ და რაღაც სასახ შატო დე ღვას რო მიადგებით და იქ რო აგიხსნიან თვალებს რო შეხვალდა ვიღაც კაცი რო დგას და აი ძალიან დიდი გძელი მაგიდა როა და იქიდან რო ნახევრად ჩრდილში გეუნება რო მოგესალმებით რა გინდა რა ბინა გინდა სახლი გინდა ყველაფერი შემილია მოგცეთ უბრალოდ თქვენ აიყავით აქ აი რაღაც ეგეთი სურათი დაგვიხარტა რომ ვიღაცა ეგეთი ჩამოვიდა და დაგვაკავშირე მაგას ხო თან ისეთი ჩამოვიდა რომელიც ესეც მნიშვნელოვანია და ის კიდე უფრო და მოკლედ შეხვდით რა რესტორანში მაშინ წავედით მე და კიდევ ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟი იმის ამოყან არის ყვადული მაგრამ ისი აგვიხსენოს ისიც კი დაგოიმდა წამოვედი და დავჭექით რა და რაღაცა სახინკლია უკვე ცოტა სხვანაირად წავიდა ყველაფერი რომ წარმომედგინა რომ აი ძალიან რაღაცა ისეთ რესტორანში მიდიოდით ჩვეულებრივი სახინკლე იყო შევედი ჩიგნით რაღაცა гранდიოზულის მოლოდინი ქონდა სულ არაფრით ეს гранდიოზული არ მოხდა ერთი ქალბატონი იყო და 20 ხინკალი გახსოვს ადი ერთი ქავაბი იყო რა ორი ქავაბი ვერ გავხსნა გავიჩიტეთ შევჭამეთ რაღაცები ვილაპარაკეთ აი მოლოდინში ვიყავით ყველა თქონა რაღაც უნდა მომხდარიყო მაგრამ ესე დავიშალეთ რა ანუ ეს იყო რაც მოხდა ან მეტი არაფერი ეგე ჩემ თქვენ ჩემ გონდა ერთ დიდი მეტგაცრუება იყო რა ერთ ქალაქში იყო ნუ გულით და მიპატიჟება იყო და ნუ გასაგებია რომ გულით მიპატიჟებული მისაღებია და უნდა მიიღო და შევედით მაგრამ უცნაურის იყო რომ რაც დაგვიხატა როგორც ახლა შემოყევი შევედით ყავა და მწვანილი მოგვართვეს. ხო, ვერ მივხვით ეს დაბნეულებისგან დაემართა და ეიფორიაში ჩავარდნენ თუ აი, ხო ის რომ დაიბნელ არის რა რა რითი გააწყო და რაც უცებ ხაი უცებ ხაი მე დედა დემო ახლავე და ყავა და მწვანილი. ვერ მივხვით რომელი დაგვეს. კარგია ძალიან. აი, სალაღობო პოპში შედის, ხო შედის გია სურამელაშვილიც. გარკვეულწილად გია სურამელაშვილი ჟანრობრივია? ჟანრობრივია, ხო შედის. გია სურამელაშვილი მე ვიტყოდი რომ უფრო კლასიკური სალაღობა. კლასიკური ვინტაჟური სალაღობა. მოდი ეს მოდი ყველაფერს თავის სახელი დავაკავე. განსაკუთრებით მისი პირველი ალბომები ალბათ. კი ბატონო, უფრო ვინტაჟური სალაღობაა და ეს არის უფრო თანამედროვე ჟანრის რეტრო სალაღობო გლობალურ კონტექსტში გადაწყვეტილი. სადაც დალაგებული ლოჯისტიკაც არის, რა თქმა უნდა, გამართული ყველაფერი. რატო გეკითხები, ცირო, არ გიფიქრეთ, რომ დუეტი ჩაწეროთ გიასთან? მე ძალიან მომწონს ეს იგი. ფატეშურის კაიდია. კაიდია, თქვენ შეგიძლიათ რომ გიასთან ჩაწეროთ დუეტი და მე შეამოწმოთ. რავი, რესტორანში. ხო, წახვალთ რესტორანში იმისათვის, რომ აი მაგალითად გოგოებს მოუსმინოთ იქ და გაერთიანდეთ. ახლა ახალი თანამშრომელი. მეც დაპატიჟეთ აუცილებლად, მე ძალიან გავიტანე. მე ფატაშურის ძალიან მიყვარს. არ მიყვარს კლუბები, სიმართლე გითხრათ. არ მიყვარს კლუბები, ბევრად უფრო მიყვარს რესტორნები. აი, რესტორანი კი არა, რესტორანი. ბევრად მეტად ვერთობი, იმიტომ რომ პირველ რიგში ვარ საშინლად ეგოცენტრიკი და ეხა ესე
ძალიან შეჭყეტილები რო არიან ხოლმე კლუბებში, თან პატარა კლუბებში რა, სადაც სასუნთქიც არ არის და ცოტა პინგვინებივით რომ მოძრაობენ ხოლმე, ხო ერთად ყველა ამას მირჩევნია რომ რაღაცნაირად ვიყო შიგნით, სუფრაზე ადამიანებს ვესაუბრო, ისინიც მელაპარაკებოდნენ, მეც ველაპარაკებოდა და ასწორებს, ასე სივრცე მეტი სივრცე. ერთი ფანი დაემატა დებდი მელებს. ძალიან სასიამოვნოა. ასევე კიდე რუბრიკიდან როგორ შევეტენოთ მაგარ დუეტს, გეტყვით რომ თუ ჩემთან ერთადაც მოგინდება რაიმე დუეტი და ჩემი ოცნება არა რაიმე სარესტორნო ჟანრში მიმღერა. დაგიკავშირდები. მე ხმასაც კი დავიყენებ აუცილებლად. ხმას დავიყენე. ანე, აი მაგალითად მაგ ამბავში რა. ცოტა სხვა ხმა იყო. არა, გეტყვი საიტკერმიდა. აი რახმას მინდა მივახცი. ხე, რახმას მინდა მივახცი. გახსოვს სად? კალარატურული პოპი იყო აშკარად. არა, გეტყვი. სულ მინდოდა რომ იმეხცი ამისთვის, ჩემთვის აი ეგ ჟანრი ასოცირდებოდა. პირველი აი გახსოვს ტელეფონო დამირეკეო, დამირეკე ტელეფონო. აი ეს ხმა მე ცხვირი და რომ მოდის ეს. აი ისევრე კამზარი, აი ეს მინდოდა რა. მეორე სიმღერაც იყო ერთ-ერთი, რომელზეც ვდილობდი ძალიან, რომ ეს ხმა მიმეღო, მაგრამ თქვენი ხათრით მე აუცილებლად ვიმუშავებ იმაზე, რომ რა შეიძლება მაგ ჟანრში აღმოჩნდე. მე რა ერთობლივად თუ გიასთან ვერა აგერ ვერ დაპირდებით, მაგრამ ხედველებოში გვექნება. რა თქმა უნდა. რა დარეკა. გურამია და თავი დაკვირდებოდა და წამღერების მერე გადაიფიქრა. აშკარად. ის პირველი ხმა დაიკი მეორე. მართლა არა მაქილო ადგილები. ლადო დამეხმარება. მართლა მე დაველაპარაკები. ლადო გადაგენაზე ვარ. თან დაელაპარაკე, თან მეც დამეხმარე რა. კი ბატონო. ექშენი თვალები. აი და ახლობით ეგეც ჩემში. გოგოებო, პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ გოგოებსაც და ბიჭებსაც რომ ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან, როგორც ყოველთვის საუბარი, გინდა სამსახურში, გინდა ამ ფორმატში. კარგები ხართ, ნიჭიერები ხართ. მადლობა მობრძანებისათვის. მე იმედი მაქვს რომ იტალიის ტურნეს მერე კიდე მეწვევით. და ასევე ძალიან მინდა გოგონებებს გთხოვოთ რომ შეგვისულოთ სიმღერა და ჩემ შოუში იქნება პრემიერა, რაც პატივია. ჩვენ კი რაღაც თქმა უნდა ერთმანეთს შევხვდებით ზუსტად. ერთ პირაში რაღაც თქმა უნდა მთავარარხზე, რაღაც თქმა უნდა 22 საათზე. რაღაც თქმა უნდა პარასკევს და მე გიტოვებთ პრემიერას სიმღერისას დებიტი ღმელებისგან ნაღდი ქალები. ცხოვრება მოგონებს პატარა ჭას. შიგ თუ ჩაიხედავ იპოვის საკუთარ თავს. თუ გიყვარს ეპრანჭები, თუ გიყვარს ემალები, სხვა სიყვარულის მე არ ამწავს. თუ გიყვარს ებრანჭები, თუ გიყვარს ემალები, სხვა სიყვარულის მე არ ამზარ. ქალი თუ ხელში არ ჩაიგდებს მათ თუ რადგანს, ის კაცი ადგება გამყვება მთისიქეთ სხვას. კაცებო გაგვიღიმეთ ვაჟებო, მოილხინეთ და გავუყვეთ მიჯნურობის გზას. სუსტებმა ჩაიწიეთ ცედებმა, ვიგიშმაშოთ და გამუყვეთ დარდიმანდულ გაზას. ქალი უნდა იყოს ჩამოსხმული გავით, ხრაშუნა და ტკბილი ძიფე ალუჩასავით. გაცივდება გზნობა, შემთან მოდი გარგო, რომ შენს გულში გადამდგარგო. გაცივდება გზნობა, შემთან მოდი გარგო, გული აღარ დამიდაგო. ხანდახა სიყვარულს ვადარებ უტი ფართხას, შენ თუ არ მოწველი წავა დაგადგამს ხას. კაცებო ქალებს გვენდეთ ვაჟებო, იმოქმედეთ სანამ ჟამი მიგახადავთ ხვას. სუსტებო გაგვეცალეთ ცედებო, გენაცვალეთ სიყვარული ნახტკალებზე დგას. ქალი უნდა იყოს ჩამოსხმული გავით, ხრაშუნა და ტკბილი ძიფე ალუჩასავით. გაცივდება გზნობა, შემთან მოდი გარგო, რომ შენს გულში გადამდგარგო. გაცივდება გზნობა, შემთან მოდი გარგო, გული აღარ დამიდაგო. მაგიჟებს ჯელი არ აღს რომ ხდი, რომ შემოვაწვდის. კაცებო შუბზე ჯიქით ვიცეკოთ, აქეთიკით სასმელი ხომო ყველას თავამს ხვდი. კაცებო შუბზე ჯიქით ვიცეკოთ, აქეთიკით სასმელი ხომო ყველას თავამს ხვდი. ხალი
Damn it up.